ჭამთ, გსიამოვნებს. მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ გავსინჯავთ კაფე 43-ის შოკოლადის პასკულიას. Hello. ეს ღირდა 85 ლარი. Too much, მეგობრებო. ეხლა იმედია ლანძღვას არ დამიწყებთ ამ ხელაფასიან პასკას რა გაჭამევსო, მაგრამ მოდი გავხსნათ. ვიზუალურად კარგად გამოიყურება და შეფუთვაც საკმაოდ კარგი აქვს. ეხლა ვნახოთ გემოზე როგორი იქნება. იმედია გაამართლებს მოლოდინებს. ესე გამოიყურება. საკმაოდ მძიმე არის. სუნი ჯერ შოკოლადის კი არა და კაკაოს სუნი მეცადა. ეს ლენტს ვინახავ სამუდამოდ. რაღაცა ძალიან ჩახრაშუნდა. ფორთოხალი ძალიან უხდება. პირიქით, ძალიან არ მიყვარს. ძალიან კარგია. მე ძალიან მომეწონა მეგობრებო. აი ძალიან მრავალფეროვანი გემოებია და ოქროები არიან. განსხვავებული გემო აქვს, თუმცა ამ ხელაფასს ალბათ არ მივცემდი მეორედ. არა, მოგატყუეთ, მივცემდი კიდევ 85 ლარს. მართლა მივცემდი, იმიტომ რომ აი ძალიან კაია. ოჩახ ნიკუშა. 10-დან 10. აი რო ჭამ, გსიამოვნებს. აი ყოველი ლუკმა ნეტარება, ოღონდ მართლა. წავედით ახლა მეგობრებო. არ დაგავიწყდეთ ჩემი არხის გამოწერა და ნიკუშას არხის გამოწერა კაფე 43-ის და გაკოცეთ ყველას. ძალიან კარგი პასკა იყო.